Oriatas totchondetels, biugetis, chestulebas, dacaușirebit, helisuplebas, da, opoziția șoris, azrtas, hoda, schoba. Am girat pactul etruan, nodar hadurisa, da, turab, japardis, ganshadebebi, da, opirispira, ertmanet. Nodar haduri. Oriatas totchondetels, o gamunaklis, roza, biugetis, chestulda. Zurab, japardis. Polodrebši mohta sagareovali stanhebis charitshua. Estanhebi gankutnilia infrastructurului proiectebis autis, romelicunda gankhorciele bulirot cels, mati gankhorciele bagada idumomovalic listuis. Faktmetris dasknit nodar haduris esganshadeba aris metsilad mtstari. Zurab japaridis ganshadeba gi metsilad simartle. Sahamtipo khazinis monatsemebis mikhedvit 2019 წლის ბიუჯეტის შემოსულობები 9 მილიარდ 125 მილიონი ლარი შეადგინა, რაც გეგმის 100.2%-ია. საგადასახადო შემოსავლები კი 6 მილიარდ 857 მილიონ ლარს შეადგენს, რაც გეგმის 100.3%-ია. შესაბამისად, შემოსულობების ნაწილში გეგმა გადაჭარბებით შესრულდა, რაც მეტწილად საგადასახადო შემოსავლების დამსახურებაა. რაც შეეხება გადასახადების გეგმას, მისმა შესრულებამ 8 მილიარდ 977 მილიონი ლარი შეადგინა, რაც გეგმის 98.9%-ია. 2019 წელს მილიარდ 626 მილიონი ლარის ოდენობის ვალის აღება იყო დაგეგმილი, საიდანაც 600 მილიონი შიდა ვალის, ხოლო მილიარდ 36 მილიონი საგარეო ვალის აღება იყო დაგეგმილი. გასულ წელს საგარეო ვალის ზრდის ტემპი გეგმას მნიშვნელოვნად ჩამორჩებოდა. საგარეო ვალი საერთაშორისო დონორების მიერ შეღავათიანი პირობებით გაცემული კრედიტებია, რომლითაც ძირითადად საზოგადოებრივი მნიშვნელობის ინფრასტრუქტურული პროექტები ფინანსდება. წლის განმავლობაში საგარეო ვალი საკმაოდ არათანაბრად ირიცხებოდა, რამაც წარმოშვა საფუძვლიანი ეჭვი იმის შესახებ, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები სრულყოფილად არ განხორციელებულა. Თუ გადავხედავთ საინვესტიციო ხარჯებს, ვნახავთ, რომ წლის განმავლობაში საინვესტიციო პროექტების დაფინანსება არათანაბრად ხდებოდა. Კერძოდ, მნიშვნელოვანი ჩამორჩენა იყო წლის დასაწყისში და მაღალი ხარჯვა წლის ბოლოს. 2014 წლის ბიუჯეტის კვარტალური გეგმები არათანაბრად სრულდებოდა, ამან გამოიწვია, რომ მეოთხე კვარტლის ბიუჯეტის დეფიციტი იყო 605 მილიონი ლარი, კერძოდ დეკემბრისთვის დეფიციტი იყო 260 მილიონი ლარი, რამაც გაზარდა ლარის რაოდენობა მიმოქცევაში და გახდა ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ლარის კურსის გაუფასურებას. Ბიუჯეტის კვარტალური შესრულების მიხედვით თვეში საშუალოდ 600-700 მილიონი ლარი იხარჯებოდა. დეკემბერში კი 1.253 მილიონი ლარი დაიხარჯა. აქედან 499 მილიონი ლარი ბოლო 5 სამუშაო დღეში გადაირიცხა. ლოგიკურია, რომ თანხის გადარიცხვის მიუხედავად დაგეგმილი პროექტები რამდენიმე დღეში ვერ განხორციელდება. შესაბამისად, რეალურად ის პროექტები, რაც 2014 წლის ბოლომდე უნდა განხორციელებულიყო, 2015 წელს განხორციელდება. ფაქტმეტრმა ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური პროცესების შესახებ საჯარო დისკუსია გამართა. შეხვედრა საქართველოს ეკონომიკური განვითარების ცენტრის დირექტორი და ფინანსისტი რომან გოცირიძე, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და სტუდენტები ესწრებოდნენ. დისკუსიის ფარგლებში 2014 წლის ბიუჯეტის შესრულების საკითხიც განიხილებოდა. Decembristul bugetul este foarte mare problemă. Ori mai târziu cheltuia vedere să schiu de cheltuia bude cine a trebuit. Zita de deficitul de cheltuia e cora. Nai dan ușcori grante vii da ușcori se scapă valut greșit și am avut dar asta deficitul de finanțe biscaro e cora. Momentul de gazar da polismasa. Vedem ori de igi besurati. Ați miști na morbet cels. Anu bolo ori se scapă malobașii bugetis deficitul de cheltuia bizc sazlivs la risc devaluația. 2014-2012 წლებში ეკონომიკური ზრდის გამო საბიუჯეტო შემოსავლები ისეთი ტემპით იზრდებოდა, რომ წლის ბოლოს ბიუჯეტის შესრულება მნიშვნელოვნად დაჭარბებდა წლის დასაწყისში დამტკიცებულ ბიუჯეტის გეგმას. შესაბამისად, ბიუჯეტის შესრულების კუთხით წინა წლები შეიძლება ბევრად უფრო წარმატებულად ჩაითვალოს. რაც შეეხება 2014 წელს საინვესტიციო ხარჯებისა და საგარეო ვალის კვარტალურ შესრულებაში არსებული დისპროპორცია გვაძლევს საფუძველს ვთქვათ, რომ გასულ წელს დაგეგმილი საინვესტიციო პროექტები სრულყოფილად არ განხორციელდა.